სტუმართა მე-14 ნომერმა ნოვიკოვმა და ახლა შერკინება 5 მეტრში დაინიშნა. ბურთი ჩვენ შევაგდეთ, ჩვენვე მოვიგეთ. შევეცდებით ახლა შერკინებით შევატრიოთ ბურთი. 2 მეტრი შევა ჩათვლის მოედანზე. შევატრიეთ და რა ისე კოლექტიური ლელო დაი ასე. ისინი ხსნიან ანგარის ღმერთმა ხელი მოუმართოთ, მაგრამ ჩვენ ყოველთვის მას ლელო მოგახსენოთ, როდესაც შევნიშნავ შეცვლას. პირველ ხაზში ერთი კაცი შეცვალეს, მაგრამ თაზე გაუჭირდებენ ახალ შემოსულ მოთამაშეს, ახლა გახურებულ ჩვენებს რო დაუდგეს პირველ ხაზში. ეს მისი პრობლემა, შერკინება უკვე მოგებულია. ყოფზევი ბეთ. კიდე უნდა მივაწვეთ, კიდე უნდა მივაწვეთ. კიდე უნდა მივაწვეთ. უნდა ვატრიოთ. აი ახლა უნდა ჩათვეს. ლელო, ისე აგიქნათ ყველაფერი კარგი. უდესიანის მეორე